Achersumalisapchosi, such a mohleb, some sacurtans as Lasaizule Benasetigans had the bagag at Umaglisisapchos, Azuka de Bastanda, Masmedias, and Urtir Topisan Opilebisuprosma, Rogot Nogrzelzias had a smas debule, but Catwalist in a bullet while Opleba Chamurtua, Lasetam Jamadumaglisapchosimots, all specialist Abias Ruleben, Ninogrzelzias had a stromumaglisapchos, Chitanam de Bobbsiahlobitinish Nebian, Zetolis packed up the commentary at Rishjam to Obisa the Social Redactors Commissis, Opilmatan Shromma Bejan Gobazemats Gagata. Rat on Martov, Tim Punctias. Rats made the bullet magats early. Quangush Ganat Hatroik Nabahal Samsahore, Caporta Bully Puncti, Darat Chamotwald, is Chamonatolip, Idai Proportulatari, Chemi de Bullet Gansas Rolly. Comp Idai Proportulat, Discretatia suits out. Umagle Sabjoshi, concretely Adamianebis Sakmianobas. Aramarto Chemze was Zetzol at the Scrubs. Aramet tweet on Ertmanetsis out, Ertmanetsis Zetzol. Usholot, Taujdomar Gomisis Taujdomarez Ecos, Zetzola, Mass. Briefing such as Zumaklesi Sapcho Sapinan Sotesabi Ujedok Omisis Tamj Domarites Reboda, Krzelze, Tulisrom Censura Saftan Dilberize, Alexandre Chit, Shulia Horzeleben, Masuts Rebis Webguardis Gang Argoda, Aftan Dilberizis Directive, Oppositionary Deputate Bishesa Masalis Gamukor Nabau Gzalis, Achar Zumaklesi Sapcho Saparati Dangata, Suplebul Samut, the Tertmeti Adami and Denot, the Tormetish Tachirit Reboda, Gata Suplebul Shori Sami Damla Gabelier, Omlevs, a Chem Sulelime or Retresu Mozebnes. Ինոգրձելիզիս տկմից հականոմ դեպլո որգանոշի պրեմիև իմ խոլոտ ախլը դանիշնուլ թանամշրում լեպսե կայիցա։ Գասցեց պրեմիև իմ խոտ ամ խոտ ախլը դանիշնուլ թանամշրում լեպսե։ Ակետան Ոտխ ադամիազ է գայիցա պրեմիա իմ դգոմարով աշի ռոցա իմ իս ադամիան է բյանում ձվելի թանամշոմլ է բիղ ունեն շվեբուլ է բաշի գասուլի։ Ինոգրձել ձիզ գանցխը բասուսա պուծլոսուց ոդեպս Ալեկսանդրը չիտ իշուլի դա աղնիշնավցրոմաճարիս Din tanushvane ba mis miges oktomberši 80%, oktomberši ar miges. Tan khada denkberši miges 80%. Ano miges kvartaluri 80% rogorc ergebodat ise. Din tanushvane romets movidnen, shemdeg movidnen, im ramdein dghets imushaves, am dghis proportsionat miges premie. Nino Grdzelidzesa da Aleksandre Chitishvili shori sitqvi eri shelaparakeba briefingis dasruleebis shemdeg mokhta. Mi aravar natsional morzhebis tsevri, aravar. Aktivuri tsevri khar. Aranaira damimkits. Mogoli kamushovs khola kitsa. Damimkits. Kobulechi citrusis gada mamushavebel karxanasdan fermerebisats armosdan arsebul gdzel rigebsa da tanxis gadaoxtelobas ise vaprotestebeni. Isini munitsipalitetebshi satsarmoebis gaxsnas itkhoven da atsxedeben rom mandarini rikshit gomis gamoulpebat. Me citrusebi atsxedeben rom regionshi mandarinis mqidvelebis naklebobaa da citrusis chabarebis fasi dabalia. Mati tkmit satsarmos mier gamoqopili 12 tetri angarishze ar daeriqsqet. Aktsiis monatsileebs citrusis gada mamushavebeli satsarmos khemtsqoneli da aqari soplis meurneobis ministri shertnen. Սատար մսխեմցխոնելի մերա բարձեն է ձյածխդեպց, ռոմ դարջենելի թորմետի թերթրի պերմերեպս աթիտգիս վադաշի դայերից խեպատ։ Սար պուտկարածիս տքմիտքի ստանդարդ ու նաղոպս ու ծխոելի ռիալիզատորը բշեից գիդյան։ Երդ կիլոգրամ մանդարին զե մեծ Ես ասետի դիդի սածարմոյով է։ Հարա, երդի սածարմով արգոպնիցը մարդը խուբուլ է չի, իխոս ունդա խելու է չավրշի, իխոս ունդա մագալտա ոզրուգ է չի դա,
ყველანი ვიქნები თანახმა და რიგები აღარ მოგვიძოს რომ მოვდივართ ესე და 5-6 დღეს შევი და ხარ იქ. ამას ხო ჩვენ თავრობას არ საღდება მანდარინი. მთელ საქართველოში ერთი ეს გადამამუშავებელია. და მთელი საქართველოს მანდარინი მოდის აქვს. დღეს ქობულეთის რაიონში უამრავი ოჯახია, ვინც არ მოკრიფა და ვერ მოკრიფა მანდარინი და იცით რატომ? იმიტომ რომ აზრი არა აქვს, საწაი იყოს რომ მოკრიფოს. ანუ რომ მოკრიფა გადაყარა. აი ამ ტრანსპორტირებას, ამ წაღებას აზრი არა აქვს, იმიტომ რომ რაც მანდარინის მოულა პატრონობას თანხები სჭირდება, იმ თანხებს ის ვერ ასწორებს. აი ეს არეალობა. ეს უნდა გავიჭიროთ წელს რომ ამ რიგში ვიყოთ და რაც შეეხება მომავალში როგორც გითხარით უკვე ნარინჯი ამას დიდი წარმოდებებს არ და ვფიქრობთ უკვე ეხლავე დავიწყეთ ჩვენ მუშაობა დაწყებული გვაქვს იმაზე რომ ამუშავდეს სხვა საწარმოები ...16,195 ლარის ღირებულების ყვავილებისათვის მერიამ თანხა 2010 წელს გამოყო, როგორც მერიაში აცხადებენ ტენდერის თანახმად, ქოთნის ყვავილ სურფინია შეძენა შეპესე კრეატივ იმპრესიონს კავკასუს დაევალა. ყვავილები ქალაქის ცენტრალურ ქუჩებში საცხოვრებელი სახლების აივნებზე უნდა განთავსებულიყო. სურფინია ერთწლიანი მცენარეა, ამიტომაც ვერტიკალური გამწვანების კონტეინერები და ქოთნები, რომლის შესაძენად ნახევარ მილიონამდე ლარი დაიხარჯა დღეს ცარიელია. ეს ყვავილი არც კი შეუძენიათ, იმიტომ რომ ეს სპეციფიკური ყვავილი არის, რომელიც მხოლოდ ერთითვის განმავლობაში ხარობს და გახარჯული იქნა 16,195 ლარი და ეს თანხები იქნა არამიზნობრივად გახარჯული. თუ საწავი და არ არის დაკონკრეტებული ოფიციალურ დოკუმენტში, საწავი და სადარგენ და ესე შემდეგ. ამიტომაც შესაბამის ორგანოებს მიუმართავთ დაინტერესების აღნიშნული ფაქტით. არსებობს ეჭვი, რომ ქალაქში მსგავსი მცენარეები საერთოდ არ შემოუტანიათ. მერის კეთილმოწყობის სამსახურის უფროსმა სატელევიზიო კომენტარი არ გააკეთა. მისი თქმით 2010 წელს იგი აღნიშნულ სამსახურში არ იმყოფებოდა. მთავარი სპეციალისტი თამაზ ველიაძე კი აცხადებს, რომ აღნიშნული თანხით უკრაინიდან 2570 ერთეული სურფინია შემოიტანეს. თითეულის ღირებულება 14 ლარში ადგენდა. ერთ სეზონს ყვავილობს, შემოტანილი არის უკრაინიდან. დაახლოებით იყო 2570 ქოთანი. აივნებზე დაიკიდა. რომელ კომპანიას დაევალა მცენარეები შემოტანილი? კრეატივს. შეპესე კრეატივია. ტენდერი გამოცხადდა თუ როგორ მოხდა? არ ვიცი, ვერ გეტყვით. შეპესე კრეატივთან დაკავშირება ვერ მოახერხეთ, როგორც სატელეფონო საინფორმაციო ცენტრ 118-08-ში გვითხრეს. შეპესე დღეს 15 საათამდე მუშაობდა, თუმცა მისი წარმომადგენლები ადგილზე არ იმყოფებოდნენ. ჩვენს მიერ მოპოვებულ ტელეფონის ნომერზე კი ბათუმის დინამოს წარმომადგენელმა გვიპასუხა და გვირჩია, რომ აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით კრეატივს ორშაბათს დავუკავშირდეთ. ხვალაჭარის ფუტზალისა და საპლაშო ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი და ფედერაციის საერთაშორისო ურთიერთობათა და მენეჯერი ციურიხში ფიფა შტაბინაში საპლაშო ფეხბურთის შესახებ დაგეგმილ სემინარზე მიემგზავრება. სემინარი გაცნობითი ხასიათის შეხვედრებს ითვალისწინებს. იმსჯელებენ ასევე აჭარაში საპლაშო ფეხბურთის ინფრასტრუქტურის განვითარებაზე. აღნიშნულ სემინარზე სამომავლოდ ბათუმში შესაძლო საერთაშორისო ტურნირების ჩატარების საკითხებიც იქნება განხილული. ციურიხში დაგეგმილი ვიზიტის შესახებ ინფორმაცია აჭარის ფუტზალისა და საპლაშო ფეხბურთის ფედერაციისა და აჭარის სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტმა სპეციალურად გამართულ პრესკონფერენციაზე დღეს გააჟღერეს. დეპარტამენტის ხელმძღვანელის თქმით, ისინი აქტიურად ითანამშრომლებენ ადგილობრივ მთავრობასთან, რათა გამოიყოს თანხები ბათუმში საერთაშორისო ტურნირების ორგანიზებისათვის. დელეგაცია ციურიხში 4 დღეს დარჩება. მიიღეთ მოწვევა, რომ ჩავსულიყავით შვეიცარიაში, სადაც იმართება მსოფლიოს საპლაჟო ფეხბურთის ფედერაციის მიერ ორგანიზებული საპლაჟო ფეხბურთის მსოფლიოს სემინარი და იქვე მოხდება აღნიშნული საკითხის განხილვა. ომას მიზნებს თუ არა ბათუმი ევროპის არეიტინგო ტურნირზე. მოვისმენთ მათ შემოთავაზებით მათ წინადადებებს და აღნიშნულ საკითხებს ჩამოვიდნენ გავევლოთ ადგილობრივ მთავრობასთან და თუ მოხდება შეჯერება საკითხები შესაძლებელია რომ გასაფხულში ბათუმმა ომას მიზნებს საერთაშორისო საკმაოდ რეიტინგულ საკმაოდ წარმატებულ ტურნირზე. ეს ფინანსდება დებულების მიხედვით სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტის მიერ, მაგრამ იმას რომელიც იყო საუბარი ერთობლივი პრესკონფერენციის საფუძველზე თუ სამომავლოდ ჩატარდეს საერთაშორისო ტურნირები, ეს ნამდვილად ხელ შეუწყობს იგივე რეგიონის პოპულარიზაციას, ფინანსების შემოსვლას და ასე შემდეგ. ეს იქნება განხისარი განხილვის სტადიაში. მეფა ელექტრონიკსი გილოცავთ შობახ